საქართველოს მოქმედი ჩემპიონი. საქართველოს სტაუმარ! მესამე ქვეითი ბრიგადა გავედით პერაძეზე, ქუთაისის ბრიგადა. ტურნირი ყოველ წელიწადს იმატებს დონე და ყოველ წელიწადს ძლიერდება ეს ჩემპიონატი. ძალიან კარგი თამაში იყო. შევხვდით ფინალში ბარბაროსებს, სადაც დავამარცხეთ 6-4. ნახევარფინალი მეოთხე ქვეით ბრიგადა შევხვდით ვაზიანს. დაძაბული თამაში იყო, მაგრამ გავიმარჯვეთ. საინტერესო თამაშები ვიხილეთ, დაძაბული შეხვედრები იყო, მონაწილეებმა არ დაზოგეს თავები, რის შედეგადაც გამოვლიდნენ გამარჯვებული და საპრიზო ადგილზე გასული გუნდები. პირველი ადგილი დაიკავა მესამე ქვეითმა ბრიგადამ, მეორე ადგილზე გავიდა ვეტერანთა გუნდი ბარბაროსები, ხოლო მესამე ადგილი დაიკავა პირველმა ქველითმა ბრიგადამ. ვუსურვებ გუნდებს წარმატებებს ვუსურვებ როგორც სამსახურებრივად, ასევე პირად ცხოვრებაში. ასეთი სახის სპორტული ღონისძიებები მნიშვნელოვანია თითოეულ ჩვენთაგანისთვის, რაც ემსახურება ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას. თითოეულ მათგანს მონაწილეებს მიულოცო ეს ღირსშესანიშნავი პროცესი და რა თქმა უნდა ქუთაისის მესამე ბრიგადის სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებიც აღნიშნულ ჩემპიონატში გახდნენ, გამოვლიდნენ გამარჯვებულები, მიულოცო ეს გამარჯვება.